მიმები. ინტროს მუსიკა. What up? It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დიახ, კიდევ ერთი მშვენიერი მიმების ეპიზოდი, იმედია მზად ხართ. შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ გაწევრიანდეთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც ლინკიც იქნება აღწერაში. დადოთ თქვენი მიმები, თუ დადასტურდა, შესაძლოა მოხვდეს ვიდეოშიც. სხვათა შორის საღოლ ჩვენ, იმიტომ რომ აქტივობას ვინარჩუნებთ და კვირაში სამი ვიდეო მაინც გამოდის. ბრავო, მაგრები ვართ. <laughs> ყველანაირი ზედმეტი ლაპარაკის გარეშე ვნახოთ რა შემოგთავაზეს ჩვენმა მიმერებმა. ეს რა არის? აუ, კაი რა. დიდი მადლობა იმას, ვინც დაპოსტა ეს ვიდეო. საღოლ, კაი იყო. ოკეი, ვაგრძელებთ. მე ვემზადები ჩხუბისთვის და ვფიქრობ ყველას დავლეწყვ. ჩვეულებრივი მოვლენა იჩითება ვიღაც შენზე ბევრად დიდი და როცა დედა გეუბნება გაიღიმე ფოტონო და გადაგიღო. მე ყველგან ეგრე ვიღიმე. Slender-ა, Forza Horizon 4 და ქართული დრიფტ თამაში. Forza Horizon 4 კარგი თამაშია, მაგრამ ცოტა არ იყოს მოსაბეზრებელი გახდა, იმიტომ რომ აღარაფერი არა ისეთი გასაკეთებელი. კაი, ერთი ორი ვიდეოს კიდე დავდევთ, მაგრამ Forza Horizon 5-ს ველოდებით. ინფორმაცია გაჟონდა რომ იქნება მექსიკაში, რაც ძალიან გამიტყდა, მინდოდა რომ იაპონიაში ყოფილიყო, მაგრამ რა გაეწყვეტა მექსიკა, მექსიკა, ოკეი. რომ სავარაუდოდ მალე ტრეილერიც გვექნება. დაანონსებენ საცა დაანონსებენ იმედია. არავინ, მე შევედი მაღაზიაში, გამყიდველი. ეს უფრო კონსულტანტზე არის, იმენა იდეალური იქნებოდა. ნიკო ნიკო ნიკო! რა იყო? Nice fatality იყო იმენა. არავინ, ყველა ჩინელი. მოკლედ, ჩემი ყველა ვიდეოდან შეიძლება სმაილის გაკეთება. ახალი ჩელენჯი, ამოკრიბეთ ჩემი ვიდეოებიდან სახები და ყველა სმაილი დაალაგეთ, რაც კი არსებობს ესეთი. არ გაგიჭირდებათ დამიჩერეთ. Oh my god! აი ეს მესმის ედიტი. ბრავო! <laughs> რაც უფრო დიდხანს უყურებ, მით უფრო უცნაური ხდება სურათიო. ბაზარი არაა, ძმაო. როცა სლენდერას უთხარი პატარა ხარო. არავინ 13 წლის ნინჩოები. ერთი-ერთში გაარტყი. რამდენი მწერს უბრალოდ რომ PUBG გადაიღეო. რავი, არ მევასება ეს თამაში PUBG და არ მევასება რა, უფრო არ გამომდის. რა ჩემი ბრალია. მე უყურებ ბექას ვიდეოს და არ მინდა ხარისხის დაწევა, ჩემი კომპიუტერიო. ცოტა ვასია. Что вы делаете? Сколько стоит твоя жареная картошка? 10 лари. А что такое? Я обменяю ее на этот план. ცოტა ვასია. Nice edit. ეს რეებზე დგას. და საქართველოშია. ესე ხედე. პოტენციალი აქვს ეხა ვერაფერს ეტყვი. მეც ხო ვცადო. აუ სლენდერ სად არის ჩითები ხოლმე? სად ვჩითები? კაი, მე გადავები? რა არის ეგა? რატომ გავს ესე ძალიან? რომელი წლისაა? The line where the sky meets the sea. ოკეი. It calls me. Nice. მინდა. ძალიან კარგი მანქანა. 52 თუ 53, მგონი 53-ია, ხო? და ძაღლო მეთქი დაუძახე. როგორც უთხარი ძაღლო დაუძახე და ეგრევე დაიღუნა და ოთხ ფეხზე წავიდა. ბატარეა მივაშუქე რომ ნახე რომ ადამიანი იყო ოთხ ფეხზე. აუ, კაი რა ვიცოდი. ორი ძაღლი მიზევდა და თან ნოკია ტელეფონი ურეკავდა. აი მე გადავები. აა, მშვენიერია. მშვენიერია, ძალიან კაი მომეწონა. სლენდერ არ ვარ დაბალი ხალხი კი ხარ. მადლობა. ანუ A B S F არ B S არ მინდა A B S. შემდეგ აქ ისა ჩანგე ლაგუნგე, შემდეგ ვეძებთ. ძველი შუტკა! 8 წლის მე სკოლის ზეიმზე. ასე ვიყავი მეც, დაიკიდე. სლენდერა შემოებრტყუნა კედელს სილვია თიხეროდინაშვილი first time. აუ, ამის მიმებზეც ვგიჟდები, იმენა მაგარია ძალიან. ჩამიშვას რა სილვიაში რა, მეც მინდა. ვარა პიც ბეკა. აუ, რა ცუდები ხართ. ძმაკაცი, დამსვი ბრატ შუმახერი დავიბადე, ხო იცი, ასევე ძმაკაცი, გამახსენე დროჩნიკი რომელია. გოგოს ინსტაგრამის ფოტოები be like. მასეა. დღეიდან კომენდანტის საათი იმოქმედებს 23 საათიდან 5 საათამდე. ლოთები. არა მარტო ლოთები. როცა გოგოს ორი წელია ეჩალიჩები და ძმაკაცმა პირველივე ნახვისას დაკერა. სლენდერა მიმები სლენდერა სიმაღლეზე. არ მოძველდა უკვე? აღარ არის დრო? ტარარა ინტროს მუსიკა. შენ ეს შეძელი მეგობარო, ბრავო! როდესაც მიმი 700 ჯერ გადააგზავნე ამ დროს ირაკლი. ვიღაცა მიხვდა ბოლოს და ბოლოს ირაკლი გეშველა. ზედმეტი ლაპარაკი აქ არ უნდა, ვერც შემედრება. всё, მორჩა ბაზარი. სლენდერა მოცურდი ბიმენჯ დრაივ კარ. თუ ხარ მტვინო წაიკითხო წიგნებს და ჭკვიანი გახდები. თუ ხარ ჭარბწონიანი ივარჯიშებ და დასუსტდები. თუ ხარ უშინო გაიკეთებ პლასტიკურ ოპერაციას და გალამაზდები. მაგრამ როდესაც ხარ დაბალი, არ დაიღალეთ? ჯერჯერობით კიდე ამ თამაშზე რაც შემიძლია ვთქვა ის არის რომ აი წვეთში ბლასტი მაქვს იმენა ამ თამაშის ნაის! კარგად დაასვი იმენა. რეძრგა მაგარი კაცია იმენა, ძალიან მაგარი კაცია საღო. მოუგო G2G-ს CS:GO-ში შექმნა თავისი მხეცების არმია, მართავდა თვით ზევსს და გრავიტაციას, დახურა მელაკუ და ნელაზვიადის სამივე ნაწილი და აწია 130 კილო. მაგრამ ყველა მაინც სიმაღლეზე ეღადავება. შვირენები იტყვიან ფოტოშოპიაო. არანაირად, მე და ალექსა ვიყავით იმ დღეს მანდ. სლენდერა რომ მელოტი ყოფილიყო, ისე მალე კი ვიქნები. თმამცვია ხალხო! სლენდერა ვს მიმები სიმაღლეზე. მთელი ეს ეპიზოდი სიმაღლეზე რატოა? მომენტი როცა თვითმფრინავმა ჩაიფრინა და ფიქრობ სააკაშვილისაა თუ არა. ბაზარი არაა, ბავშვობაში სულ ეგრე მეგონა რომ სააკაშვილი მიფრინდა და ყველა თვითმფრინავით. აუ, მეღადავებით, კარგით, ეს საიდანღა გააძრეთ, მეც არ მახსოვდა ეს ფოტო. თავს უკვე აღარ გრძნობ ისე დაცულად. მithვალ თვალებე მგონი. სლენდერა რომ შრეკი ყოფილიყო. ორიგინალურია. ყველაზე ორიგინალური მიმი რაც კი დღეს შემხვდა. როცა გოგოს სიყვარულზე გაიღადავე, მაგრამ ორ წუთში შენი თავი მის სთორიზე აყუდებული დაინახე. არ მქონია ეგეთი მომენტი, ვერ გეტყვი. ბოღმიანებო, შურიანებო, ეგოისტებო, სისხლისმსმელებო, მტარველებო გასყიდით გულზე. ოკეი. მაგარი კაცია ეს ძე, გადმოვედი ჩემ მანქანიდან და აუ ფოტო გადავიღოთო, მეთქი ბაზარი არაა. Thank you bro, მადლობა რომ არხს უჭერ მხარს. მხარს უჭერ არხს. სულ მეშლება. ჩემი ქამარი როცა ტუალეტში შევდივარ. ბაზარი არა იმენა. მუა! Je suis chef-d'œuvre. One Punch Man მხეცოზავრო იდეოლოგი. აი შანსი არა აქვს ჩემ მხეცს რომ One Punch Man-ს გაუმკლავდეს. ჩემ შექმნილს. რა ქვია ანის რომელსაც შავი კანი აქვს? არ ვიცი, შავკანიანი. აუ, რა ცუდი რაღაცაა ჩემ. შავკანიანი. რა იყო ვიდეოში, რა ვნახე thumbnail-ზე. YouTube-ია მეგობარო შეეგუე. One day you will be famous, boy. რამრუსოს ვიდეოებზე ყოველთვის ვღადაობდი, აი ძალიან მაგრა მიყავს, მთელი ვიდეო არ მოიწყენ, ისეთ რაღაცეებს აძრობს. დედა ფოტოს გიღებ მე. ეს ფოტო გადავიღეთ მეგობრებო, ფორსაჟ 9-ზე. კინოში G2G-მ დაგვპატიჟა მაფიოზები. ძალიან მაგრა გავერთეთ, კაი იყო. 1000 რეაქტონ პოსტ, 69 რეაქტონ პოსტ. Nice. და დღეისათვის სულ ეს იყო. ესეც კიდევ ერთი მიმების ეპიზოდი ჩემო კარგებო, გავედით ბოლოში. იმედია მოგეწონათ, შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ თქვენც დაპოსტოთ მიმები ჩვენს ჯგუფში, რომელიც იქნება აღწერაში და შესაძლოა თქვენი მიმი მოხვდეს ვიდეოში. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ თუ კიდევ უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace.